ეთერში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ. მადლობა რომ გვისმენთ, მადლობა რომ უსმენთ არ დაიდარდოს. Და როგორც ხედავთ, სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი მორიგი სტუმრები. ყველასათვის საყვარელი მომღერალი, უნიჭერეს მომღერალი, მართლაც ესე ვიტყოდი მე, რომელსაც ყოველთვის ყველგან ვაქებ ხოლმე, გიორგი ციკლაური და უამრავი სიმღერის ავტორი, შემსრულებელი შოთა მაისურაძე. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ სტუმრებს. გამარჯობა. საღამო მშვიდობის, მადლობა მობრძანებისთვის. მე როგორც ვიცი, სიახლეები გვაქვს, ახალი სიმღერა გვაქვს, რომელსაც დავაპრემიერებ, თუმცა აი რაღაცა შოთა ცოტა პასიურობდა ეს ბოლო პერიოდი, იმიტომ რომ მე მახსოვს, იყო რაღაცა ყოველ პარასკევს ვსტუმრობდი ხოლმე ახალი სიმღერები და ამჯერად ცოტა სხვანაირად მოხდა. ცოტა გრო არ გავუბრალოთ. აჰა, ესე ახალი ტაქტიკა გაგაჩერჩეული. კარგი, გიო, შენ შემთხვევაში მე მიხარია ის, რომ აქტიურად წერ სიმღერებს, მე ვიცი დუეტებიც მზადდება. დუეტი. და მოდი გითხარი ხა რა ხდება შენსკენ, კარგი, საინტერესო. რაც არ ვიცით, რითიც გაახარებ შენს მსმენელს, ვინც ახლა გვიყურებს და ვინც ახლა გვისმენს. მოგესალმებით კიდევ. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ დღეს ისევ ვარ თქვენთან ერთად. იცი რა, სიმღერებს ვაკეთებ, დუეტები იწერება, სიმღერები იწერება, მაგრამ თქვენთან ვერ ხვდები ხოლმე და. ой, მართლა? რატო? მე ახლა რაღაც გუშირო დამიკავშირდი, მოხვდი დღეს. ვიცი, ჩემ შემთხვევაში არ ყოფილიარო. მე უნდა დამირეკოდი. არ მოხოდ რა სულ. არა, რატო გიო, მესაუბრე გუში საღამოს და მე როგორც ვიცი, რაღაცა გასტროლი იყო დაგეგმილი, რომელმაც ცოტა გადაიწია, როგორც მივხვდი და იქიდან გამომდინარე, რომ შენი სიმღერის დაპრემიერებაზე როცა შენასრულებ, თავისთავად შეიძლება ყოფილიყავი და სწორედ ამიტომაც რაღაცა ცოტა იდებოდა ეს თემა, მაგრამ კარგია რომ ეს გასტროლი გადაიდო, შესაბამისად დღეს შენ გვესტუმრე და აპრილსაც გავიხსენებს დღეს. დღეს მოვედი შოთიკოს ახალი სიმღერით, რომელსაც ქვია გამი აპრილდი. ისე ძალიან საინტერესო ისტორია ქონდა ამ სიმღერას. აუ, მაინტერესებს და მოყევით. სიმღერა გამი აპრილდი, რომელიც არის რომანსის ტიპის სიმღერა, როიალის თანხლებით. და ესეთი მცირე ისტორია აქვს. Facebook-ში მყავს ძალიან კარგი საინტერესო ქალბატონი, მეგობრებში ქალბატონი ნელი მანჩხაშვილი, რომლის პოსტიც ვნახე ერთჩვენიერ დღეს. ესეთი გაზაფხულო ხო, შენ ხომ სიტყვა დამპირდი ხო და მალე გამი აპრილდი და მომენტალურად მივწერე, რომ ქალბატონ ნელი თუ შეიძლება რომ ეს ერთი სტრიქონი კუპლეტი გამოვიყენო. რა თქმა უნდა, შეიძლება და შემდეგ გავაკეთეთ ტექსტი, მუსიკა გაკეთეთ და მივადექით ცირას ბზიშვილს, რომელიც უკრავს როიალზე ამ სიმღერაზე და ძალიან კარგად სწორად და ისე როგორც საჭირო იყო, ცირასთან ყოველთვის მიადვილდება და მეკომფორტულება მუშაობა. კი, ცირა უნიჭერეს კომპოზიტორია, შემსრულებელია, ტექსტების ავტორია. მისივე სტუდიაში ჩაიწერა და რა თქმა უნდა გიორგიმ დახატა თავისი ტკბილი ტემპი. ანუ ესე იგი თავიდანვე როცა იგივე სტატუსი ნახე, მოითხოვე რაღაცა ეს გარკვეული ფრაზა და ის რომ შეიქმნა სიმღერა, ანუ ამ სიმღერაში შენ წარმოიდგინე გიორგი ციკლაურის ხმა, ხო როგორც მივხვდი, ანუ თავიდანვე სიმღერა ანუ რო შეიქმნა პირველ რიგში და უგზავნა გიორგის, თუმცა იყო რაღაცა შეფასების გამო თუ უბრალოდ ის ორივე ორივე მე იყო რაღაცა ვერსიები, მათ შორის სხვადასხვა ადამიანებმა მითხრეს ვის უნდა იმღერა ხა აღარ დავასახელებ, მაგრამ პირდაპირ თქვი რომ არა, ეს ამ სიმღერას გიორგი იმღერებს, იმიტომ რომ გიორგის არ აქვს გავსი სტილის სიმღერა ნამდვილად. ხო, ისე რა, ჩემთვისაც საინტერესო იყო, ანუ ეგ მიმდინარეობა რომანსი ქართული ხო არ ჩამიწერია, არ მიმღერია და კომფორტულად გრძნობდი თავზე, ხა კარგად რომ მღერი, ფანტასტიკურად ეს ვიცით, მაგრამ რამდენად იყო შენთვის კომფორტული ეს რაღაცა ახლა გეტყვი. ესე იგი რომ მივედით ცირასთან სტუდიაში, მე არ ვიცოდი ტექსტი თავისთავად, ეხლა როგორც ხდება ხოლმე ხო იცი, რაღაც ფურცელზე იქვე დავწერეთ სიტყვები, დავიჭირე ეს ხელში და მელოდია ზუსტად არ ვიცოდი სიმართლე რო თქვა და ნუ რაღაც აი დაახლოებითი რაც მახსოვდა მელოდიური ნახაზი ხო, ის მელოდია ვიმღერე და ნუ ცირა ჩაოლებრად იჯდა და ამ ყველაფერს ჩემ დამღერს ავსებდა, ასე ვთქვათ, უკრავდა რა. და ყველაზე მთავარი ის არის რომ საბოლოო ვერსიაც ეგ დარჩა ზუსტად, აი ერთ ასე ვთქვათ, ერთ ზახოძე ნამღერი
ხო, რაღაცა ერთიანად სტორიტ მაგბომეთში შეიფუთა კიდეც სიმღერა, ხო, როგორც მივხვდიან. ხო, აი იმდენად რაღაცა ესე ბუნებრივი გამოვიდა და აი არ ხო, არა გადაწყვეტილი და რაღაცა. ხო, ხდები, არ გვიფიქრია რომ ეხლა ის იყოს, ეხლა ესე იყოს, ისე იყოს რაღაცები და აი ეს ბუნებრივობა დავტოვეთ რა, როგორც იყო და ну мере холодом холод мисамღერებში რაღაცა ვიოლინოებით კიდე უფრო მეტად გავალამაზებ. ну ესე რომანსი, ესე კი რომელსაც გიო წარმოგვიდგენ. ну რომანსი, ეს ბალადა რომანსის ტიპის, სადა გვინდო და ყოფილიყო ყველა ყველაფრის და რაც თავარია ხა ჩემს Facebook page-ზე უკვე დიდი ხანია ერთი თვეა რაც დაოდე თუ სამი კვირა და ესეთი კაი გამოხმაურება აქვს კლიპის გადაღებასაც ხომ არ აპირებს აუცილებლად მინდა მე პირადად მე მინდა რომ გადავიღო ამ სიმღერაზე კლიპი იმიტომ რომ აი ძალიან მომყვება უკვე ის სიტყვათ როგორი სახის კლიპი შეიძლება გიო იცინ შოთ ეხლა ნახე რა ხდება შოტიკო რო გამომიგზავნა ეს სიმღერა ეთყობა ჩემთან ერთად პარალელურად კიდე ახლა ასმენინდება სხვებსაც ხალხს და ნუ იყო ბევრი ვერსიები რო აი იმას ემღერა რაღაცეები და შენ იყავი იმ სიაში? ნუ მე ვიყავი ამის მხრიდან სიაში ვიყავი. ისე სხვა სიებში არა? სხვა სიაში არ ვიცი ვიყავი რა ვიყავი. ხო და მერე მეუბნება ეგეთ რამეს რომ იცი რა ეს სიმღერაო აი პროსტა ვისა დაუკრათო და შენ დადექი და იმღერეო და ანუ ხო ხდები რა ესეთ ჩაულებრივად რომ აი როიალ ტაიმს დაუკრას და ანუ ჩანაწერი ის რომ რაღაცა სტუდიური ვერსია ყოფილიყო არიყო ამას საუბარი ხო არა ლაივ ვერსია ხო და აი ესე შემომაპარა ეს სიმღერა ჩემო თაკო მინდა გითხრა ხო ეხლა თუ გინდა ვოის გავხსნი შენსას რა მომწერე გენიალურობა ხო არა ნუ სიმღერა რო კაია ეხლა ეგ ფაქტია. ეს აუცილებლად გადავიღებ, აუცილებლად მე მინდა რომ გადავიღო ამ სიმღერაზე კლიპი რა. უკვე წარმოგიდგენია როგორი შეიძლება იყოს კლიპი? ალბათ ნაწილი შავთეთრი, ნაწილი ფერადი და რაც თავარია არ იყოს აი ადამიანებში დატოვოს დადებითი ენერგეტიკა, როგორცაც სიმღერა ტოვებს. ახლა მე იქიდან გამომდინარე ვიძახი რომ კომენტარები მაქვს ძალიან ბევრი ამ სიმღერაზე და ძალიან აი ესე იგი შავთეთრი მოუხდება. შავთეთრი ნაწილობრივ ფერადი რა, ისეთი ცოტა რომანტიკული, ცოტა დასამშვიდებელი რაღაც ისეთი ახლა თლიანი სცენარს ვერ ვიტყვი, არ ვიცი. და იცი რა მაინტერესებს აი სიმღერა რო იწერება, მაგდროს უკვე წარმოგიდგენია კიდეც თქვათ როგორი კლიპი მოუხდება? კი, იცი, რატომ მე 12 წელი ვიმუშავე პირველ არხში და სხვადასხვა ტელევიზიებში პროფესიით, ასევე მეორე პროფესია მაგ ოპერატორია. ხო და კადრებად ვიყურებ ყველა. ანუ თელ პროექტ ერთობლივად ხედავ ხოლმე. ფაქტიურად ესე გამოდის. კარგი. გიო, ესე იგი, რამიტომ და კიდე მეკითხავ, ძირითადად ჩვენი სიმღერები ხო ჩვენს ბაზაში რაც არის ყველა მაინც ცევდა. ხო? ну დიდი ნაწილი რა შეიძლება ითქვას რაღაცა მეც მიკურს იმიტომ ხო მე არ მიკურს საერთოდ არ ვარ სევდიანი და რატო ფაგამდენი სევდიანი მე ვფიქრობ რომ შენ ტემბრი და ზოგადად ხმა ძალიან უხდება სევდას ხო მაგრამ ეს ჩემი პირადიაზე ხა შენ თვითონ არ ხარ ხო სევდიანი მაგრამ რატო ამდენი სევდა მაგრამ რატო აბა მითხარი არ ვიცი რა რა ვიცი მითხარი შენ ხო მეგობრობ ჩემთან მითხარი სევდა ვარ ეხლა მე არა მე მაგალითად ეგეთ კითხვაზე მაქვს პასუხი მე რაც არ მოკარხასიაძე ვიყო მე ძალიან მიყვარს სევდიანი სიმღერები შეიძლება ვიყო აი ფანტასტიკურ განწყობაზე მაგრამ მირჩევნია ყოველთვის მოვისმინო სევდა ვიდრე მხიარული ისეთი ნუ მინორი უფრო მირჩევნია შენ შემთხვევაში მიიცი რა ალბათ სევდიანი სიმღერები უფრო კარგი იწერება ბევრი ვიდრე მხიარული სიმღერები ანუ უფრო გვეტირება საქართველოში რა თქმა უნდა ალბათ მაგით არა მეორე მომენტია შინაგანი მომენტი რა შეიძლება იყო მხიარული ადამიანი მაგრამ შინაგანად შენ ხედავდე შენს თავს ისე რომ ვერც არა კი არ გლოვობდე ამ იმდინარეობაში ხედავდე რა შენს თავს და წერეთ ესეც გამოდის ალბათ